ოზურგეთის მუნიციპალიტეტების გაერთიანების შემდეგ რიგ საჯარო მოხელეებს უფლებამოსილებები შეუწყდათ. შტატი ან თანამშრომლებს კი სავარაუდოდ მობილობის პრინციპი დაიცავს. უკვე დღეიდან ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობაში დასაქმებულ 22 პირს შრომითი ხელშეკრულებები შეუწყდათ. ასევე უფლებამოსილებები შეუჩერთათ გამგებლის მოვალეობის შემსრულებელ არჩილ ყაზაიშვილსა და მის მოადგილეს ბადრი გობრონიძეს. უფლებამოსილების შეჩერება და შეწყვეტა ორი მუნიციპალიტეტის ხელახლა გაერთიანებამ გამოიწვია. რაც შეეხება შტატიან თანამშრომლებს, რომლებმაც კონკურსები და გასაუბრებები გაიარეს, მათ კანონის შესაბამისად მობილობის პრინციპი იცავთ. უფლებამოსილების შეწყვეტა არ შეხებიათ სამსახურის უფროსებს, ხოლო გამგებლის წარმომადგენლებმა 27 ტერიტორიულ ერთეულში სამსახურები უკვე დატოვეს. არჩილ ყაზაიშვილი ამბობს, რომ ახალი კანონი საჯარო მოხელეების ინტერესების გამტარებელი და დამცველია, რომელიც მოქმედ საჯარო მოხელეებს უპირატესობას ანიჭებს. ყაზაიშვილს ღია კონკურსის გამოცხადების ალბათობა მინიმუმამდე დაჰყავს. ღია კონკურსი ტარდება იმ შემთხვევაში, თუ დაწესებულები შიგნით, ანუ დახურული კონკურსის შედეგად ვერცერთმა მოხელემ ვერ გაიარა კონკურსი, ანუ შესაბამისად არ ყოფნის ან ცოდნა გამოცდილება, შესაბამისად კვალიფიკაცია რომ მიიღონ ღია დახურულ კონკურსში მონაწილეობა. თუ დახურული კონკურსის შედეგად კანდიდატებიდან ვერ შეიძლება შესაბამისი თანამდებობის პირი და ვერ დაინიშნა, ამ შემთხვევაში უკვე ტარდება ღია საჯარო კონკურსი. მობილობის განხორციელების აუცილებლობაზე საუბრობს იურისტი კოკა ყიღურაძე, თუმცა არ გამორიცხავს იმასაც, რომ ახალმა მერმა ღია კონკურსის წესისაც დანიშნოს მოხელეები, თუ კი მას ახალი თემატურად განსხვავებული სამსახურების შექმნა მოუწევს. ახალ სტრუქტურაში, რომელიც შეიქმნება ახალი მუნიციპალიტეტების შექმნის შემდეგ, ამ ახალ სტრუქტურაში გამოცხადებულ ვაკანსიებზე უპირველესად მოხელეები უნდა დაინიშნონ მობილობის წესის გამოყენებით. მობილობის წესს გააჩნია ორი ძირითადი ეტაპი. პირველ ეტაპზე მობილობის წესით თანამდებობებზე დანიშნა შესაძლებელია გაუქმებული მუნიციპალიტეტის მოხელეებიდან, ხოლო შემდეგ ტერიტორიული პრინციპის მიხედვით მთელი საჯარო სამსახურიდან არსებული რეზერვში ჩარიცხული მოხელეებიდან და დაინიშნოს ახალ სტრუქტურაში უკვე ადამიანები მოხელეები. ხოლო რაც შეეხება თუ ამ ორი ეტაპის გასვლის შემდეგ ვერ დაკომპლექტდება, სრულად ვერ შეივსება მუნიციპალიტეტის ვაკანსიები, აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია მხოლოდ ღია კონკურსის გამოცხადება მუნიციპალიტეტში. შესაძლებელია მერიის ახალ სტრუქტურაში ჩამოყალიბდეს ისეთი სამსახურები და ისეთი სტრუქტურები, რომელიც არ იყო მანამდე გათვალისწინებული არც ქალაქ ოზურგეთის მუნიციპალიტეტის, არც ოზურგეთის სათემო მუნიციპალიტეტის სტრუქტურაში. შესაბამისად, ამ სტრუქტურების ცვლილება გამოიწვევს იმას, რომ ამ სამსახურებს უკვე ექნება ამ სამსახურებში ადამიანების დანიშნისთვის გათვალისწინებული ექნება დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომელიც დადგინდება ახალი სტრუქტურის შესაბამისად, და დამატებითი საკვალიფიკაციო მოთხოვნების შესაბამისობა უნდა დადგინდეს მოხელეების არსებულ კვალიფიკაციასთან. ის მოხელეები, რომელიც დააკმაყოფილებენ ახალი სტრუქტურის და ახალი ვაკანსიების საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, დაინიშნებენ მობილობის წესით, და მოხელეები, რომლებიც ვერ დააკმაყოფილებენ ამ საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, მათთვის ამ ვაკანსიებზე უკვე გამოცხადდება ახალი კონკურსი. ანალოგიური სიტუაცია ქალაქ ოზურგეთის მერიაშიც. იქ ხელშეკრულებით აყვანილი 9 პირია, რომელსაც უფლებამოსილება 31 დეკემბერს ეწურება. რაც შეეხება მერის მოადგილეებს, მათ თანამდებობები უკვე დატოვეს.